სიტყვებით ლოცავენ. შვილებს და თვალებში სანთელი უნთიათ. მამაშვილობა დედაშვილობის არანაკლები სიყვარულია. მათ არ შეუძლიათ სიტყვებით ატოვნათ. გადმოსცენ გრძნობები და გულით იწვიან. მამებზე აწერენ, ბევრს არას ამბობენ. მამობას გრძნობენ და უბრალოდ იციან. მამა მთად იქცევა შვილს მზე რომ აჩუქოს, ხელებით ასწიოს, სამდე და სითბომდე. მამა ზღვად იქცევა ცეცხლი რო ჩაუქროს შვილების ჩაგვრელს და შესწირავს სიცოცხლეს. შვილებით ნათენებს, შვილებით ნაღამებს, ჭაღარე ერევა თმაში და ლოცავენ ძლიერი მკლავებით იცავენ პატარებს. მამების მკერდზე რომ იმედით ცოცავენ. მამა ფეცვებია, მამა მუხის ხეა, მამა ფარია და რკინის აბჯარია. მამა შვილის თვალში გმირი მფარველია. შვილზე კარგი მამას არვინ აბადია. ის დგას მოდარაჯე შვილის ტკბილი ძილის. მამებს უთქმელობის ზარღვი და ბერიათ. მამა დამცველია შვილის ღირსების და მისთვის სასიკეთოდ ბევრი ჩამდენია. მამობა არ არის იოლი. მამობა იტვირთოს ბევრს არ შეუძლია. მამაშვილობა დედაშვილობის არანაკლები სიყვარულია.